კვირეული ქოლგა თბილისი ფოტო 2016 გრძელდება მორი გამოფენას ამჯერად აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმი მასპინძლობს ქალი აბრეშუმით 21 ასე ეწოდება ექსპოზიციას რომელიც 4 ფოტოგრაფის ნამუშევრებს აერთიანებს არტისტებმა მე-19 საუკუნის ცნობილი ფოტოგრაფის კონსტანტინე ზანიშის ფოტო პორტრეტების ინსპირაციით ახალი სერიები შექმნეს კონსტანტინე ზანიშის დოკუმენტალურ ფოტო მასალაზე კავკასიელი ქალები ნაციონალურ აბრეშუმის სამოსი არიან წარმოდგენილი გამოფენა ქალი აბრეშუმით 21 დამთვალიერებელს აბრეშუმის მუზეუმში 21 მაისამდე ელის ხარული ვიყავი, როდესაც აბრეშუმის მუზეუმიდან მივიღე წინადადება მემუშავა კონსტანტინე ზანიშის ფოტოარქივთან. ქართველი და კავკასიელი ადამიანისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის არის აბრეშუმი ნაქარგი ხელით და ამ ხელით შექმნილი ქსოვილი. ეს არის ახალი კოლექციის ჩვენება, რომელიც დარჩება მუზეუმში და ალბათ საუკუნის შემდეგ ხალხს ექნება საშუალება ნახოს როგორც მე-19 საუკუნის ქალები აბრეშუმში, ესევე ნახოს 21 საუკუნის ქალბატონები როგორ გამოიყურებიან და აი ეს ინტერპრეტაცია.